აბა, მანქანის ნაწილები თუ დაგჭირდეთ, იკითხეთ შიმპო დაშლილებში. ჩემთან თუ მანქანა გააკეთე, მერე სულ ჩემთან ივალი, ჩემი ხშირი სტუმარი გახდები. შიმპო მანქანას ვყიდი და შეგიძლია ერთი გარბენი ჩამომიყარო. 999,000 კილომეტრი გარბენი. რა არის, ფასდაკლებაში მოხვდა? არ ჩამოყარო, ამდენი გარბენით კიდე დადის, თამამად შეგიძლია თქვა, რომ ვირ მანქანას ყიდი. <laughs> დღეს დამღლელი დღეა. წვადი მალე იქნება ბიჭებო, კაი არაყი და შევხურდებით. პაჩენიკებია შესაცვლელი, ხო გესმით როგორ კრაკუნებს? შეგიძლიათ რამე უშველოთ ჩემს მანქანას. ეუფ ამას, ჩემო ძმაო, წინა და უკანა ბამპერებს თუ მოვხსნით და შუაში ახალ მანქანას თუ დავაყენებთ. შიმპო შენთან მომასწავლეს, მაგარი შემდუღებელიაო. მანქანაა თუ ლეგო, ეგეთებს არ ვკადრულობ, ბრატ. სანამ მანქანას დავშლი, მანამდე მკლავებს გავშლი. ქალბატონო, სამწუხაროდ გადაცემათა კოლოფი გაქვთ შესაცვლელი. და ეგ რა არის? დაჟე ორი გაქვთ შესაცვლელი. ალო, თქვენი ნომერი მომცე, შეგიძლიათ დამეხმაროთ, კარბურატორში წყალმა გაჟონა. შეგიძლია ადგილზე მოიყვანო? ეხლა სად იმყოფებით? ნაპირიდან ესე 5-6 მეტრში. მანქანის კეთება მარტივია, ეგ ყველა შეუძლია, მაგრამ ეშინიათ რომ მანქანას გააფუჭებენ. აი ჩვენ მექანიკოსებს არ გვეშინია, ჩვენი მანქანა მაინც არაა და. ვიყინები შიმპო, გათბობა არ მუშაობს, რადიატორია გაჭედილი და იქნებ გამოგერეცხა. ამას არ შველის გამორეცხვა ძმა. შესაცვლელია ეს რადიატორი 600 ლარი დაგიჯდება. 300 ლარად არ გამოვა? 300 ლარად კაი თბილი დუტი, ჩექმები და შარვალი იყიდე როგორიც ჩემია და მიუჯექი რულს. იმდენი ნაწილები შემიგროვდა, აგერ ერთი კაი მანქანა კი ავაწყე. თქვენსკენ პრიუსი მოდის მაღალი სიჩქარით და გააჩერეთ. რა ფერის პრიუსია? ფერი ხუი ვოზნაეშ.